Tengo mi gugori tu. Mi gugori? Simona Piagera. Eta deci mi gugori, ma vise nu e. Iba te, erta te. Nu nici ca mă i hate, tu mi gugori. Ce nu mi gugori, ma? La și erta tu i hate. Scolaș. Erta tu i hate, erta tu i stau Arim shudom. Ertai mena tot kai kavshiri. Nagari baton mera. Arazu sakamato, kho? Arasodes, arasodes baton mera. Etkhos ekhvare. Ve ekhvarebit ekhvare. Nedagi ertat stavlovdi da vat. Yugavit azda skola, skolidan vat, umat gesidan. Azda. Uite cum ასწავლე და ასწავლებლები. Თვითონ სერგოზე რა სიტყვა? გაილიჭია და მეტყვა კარგად ამხობს. Ძვირფასო წერემაყურებლებო, ჩვენ სტუდიაში დღეს სტუმრად არის სერგო ბაბურაშვილი აბრამოვიჩი. ბატონო სერგო, თქვენი დაბადების წელი, სად დაიბადეთ? ქალაქ ქუთაისში. რომელ წელს დაიბადე, არ გახსოვთ? არ მახსოვს ბატონო მერე. მე მახსოვს ბავშვობაში, რომ თქვენ ცხოვრობდით შაუმიანზე. შაუმიანზე, გელათის სასახლეში. გელათის სასახლეში, მაშინ პატარა იყავით, ჩემი დედა პედაგოგი იყო, იქ ფრანგების ეკლესიაში ასწავლიდა ბაღი, თუ გემახსოვრებათ, მე ვარ. და მე მახსოვხართ იქიდან. კი ბატონო. თქვენ რა თქვენი ოჯახი მაინტერესებს, აი რამდენი წევრისაგან შედგებოდა თქვენი ოჯახი? სამი და მამიშვილი ვიყავით, მერაბი და ახლა მეტუნადას მერაბი არ გეძენოს, მშობლები არ ამყავს სოფროია. დავრჩი მე მარტო. მშობლები რამდენი ხანია რო გადაგეცვალა? დიდი ხანია მერაბი. არ გახსოვს ხო? დედა მომიდა, წყალი ქონდა მოცელში, ცეროზ მომკლა. 18 წლის ვიჭი ვიყავი ჩემო მერაბი და мама მომიდა ადრე. დედმამიშვილები დაკავდა თუ ძმები? დედმამიშვილები და და ძმები. სად არიან ახლა? ისრაელში არიან ამწუჩი. ისრაელში და შენ მარტო დამტოვეს? კი და მე მარტო დამტოვეს. ისა მიმატოვეს მერაბი. მიგატოვეს. კი. ეხლა ბატონო სერგო საცხოვრობ თქვენ? მე ცხოვრობ ეხლა ავარგანში. ხო, ნომერი ბინის 23. მარტო ცხოვრობთ? თლა მარტო. სულ მარტო. თლა მარტო ვაფშე მერაბი. მე ვიცი რომ თქვენ ქალაქში თითქმის 90% გიცნობთ, თითქმის 100% შეიძლება ითქვას და თან კოლორიტი ბზანდებით. მე ასე მიმაჩნია, იმიტომ რომ კოლორიტი ბზანდები. მეც მიმაჩნია მას. აი, ხალხი როგორ გეპყრობა შენ თვითონ? ხალხი როგორ მე? როგორი დამოკიდებულება გაქვს ქუთაისელ მაცხოვრებლებთან? აი, ხალხთან კეთილად გეპყრობიან, გეხმარებიან თუ პირიქით? შეურაცხყოფას ხوار გაყენებენ. შენი დილა როთენდება? როგორ იწყება შენი დილა? და რა ხდება? მოგიყვები ნორმალურად, მერაბი. მე რო ავდექი, ჩემო მერაბი. მე რო ავდექი, ბატონო მერაბი. გამოდივარ მერაბი ქალაქში. მათხოვრობ ოქროია, ბატონო მერაბი, შენ კი იცი. დავდივარ სასადილოში, როცა ფული მაქვს, ჩემო მერაბი. საჭმელ მაჭმევენ. ფულს მაძლევენ, ჩემო მერაბი. დავდივარ ტუდასრო და დევეხედები. სახში საღამოთი რომ ესაძე მიდიხა? საღამოთი სახში მივდივარ, ჩემო ბატონო მერაბი, გეტყვი ახლა. თლაღამ. ლოგინი გააქვს შკაფი და ეს ყველაფერი გააქვს? ლოგინი მქონდა ჩემო ბატონო მერაბი, მაგრამ ყველაფერი მომბარეს. ლინოლეუმზე ძინავს. ლოგინი არა გააქვს? არა ჩემო ბატონო მერაბი. არც სკაფი, არც მაგიდა? არაფერი ვაფშე, არაფერი. ადით.
კარები არ გეკეთება? კარები არა. მეზობელ ბავშვმა იგი პანჯერები დამინტრია და შევდივარ იმაში, ჩემო ბატონო მერაბი. ეგ იყო და ეგ. ოთახი რამდენი გაქვს? სამი. მეზობლები ყავს? კი, თლაუ ბედური. არ გეხმარება არავინ? არავინ. პირიქით გიტეხავენ ამ კარებს და ყველა? პირიქით ყველაფერ მიტეხავენ და მკურდავენ. და მაგინებენ, ხან დედის ტრაკ, ხან შეურაცხყოფას მაყენებენ რა. რატო რისიგულისთვის? არ ვიცი რისიგულისთვის. მაგათი დედა მომთხნა მე არ გეწყინოს მერა ბატონო. ხო არაფერს უფუჭებ შენ მათ? არა, ფუჭებით არა. ხო წამოვედი. ხან კეთილად მექცევიან მერაბი, ხან შეურაცხყოფას მაყენებენ. რითი ჩენ თავს? რითი ნირჩენ თავს რო გამოდივარ, მათ ხოვრობ მერაბი არ გეწინოს. აი რო კეთილად თუ გაიხსენებ ვინ მოგეცა? კეთილად ვინ მომეცა? კი. ეგი გაინტერესებს ბატონო. აი თუ გახსოვს, აი თუ გაიხსენებ შენი ხოვრობა და. მახსოვს, კი. კეთილად მომეცა ჩემო მერაბი ბატონო. ბიჭები, ახლობლები იყვნენ, ძმაკაცები იყვნენ. დავასახელებ მერაბი. ერთი ბიჭია ქვია გიჟუა. ახალგაზრდა ბიჭია სქელი, ჩემო ბატონო მერაბი. იგი მომეცა ყველანაირად კეთილად, ჩემო მერაბი. როგორ გამოიხატება? რა გააკეთა? აი როდა რით და გამახსოვრა თავი? თავი აი თინ დამამახსოვრა? დამამახსოვრა ჩოლებრივა, დადიოდა ჩემთან, ხან ფულმაძლებდნენ საჭმელის ფულ, ხან დასაცმელებ მერაბი და დამამახსოვრა ამიტომ თა. ერთი ბიჭია ბებურიჩი, ახალგაზრდა ბიჭია, მაგან გულში დამამახსოვრა ჩემი თავი. სოსოქია სახელი და მაგის თავი. ხო, სოსოქია მილიციონერი ბიჭია. დიდა გამახსოვრა, აი თუ შეიძლება რო თქვა. დასაცმელები მოუწია მერაბი ჩემთვის, ფული მოუწია. საჭმელი მერაბი, სასმელი და რა ვიცი, დამამახსოვრა რა. სასადილოში მოდიო, გიამბობს, მონიავა ორივე ძმები. თამაზი ქვია მაგის ძმას, კიდე მერაბი ბატონო, დამამახსოვრა თავი. სასადილოში რო შემიყვანს თვითონ საჭმელ მაჭმევს მერაბი. სასმელს მალევინებს, ორკაპიც ფულმაძლებს, სიგარეტის ფულ, ჩემო მერაბი ბატონო. და რა ვიცი რა, კარგად ამამახსოვრა რა. აკალე მოხდა, დიდი მაღაზია იყო, აგერ გახსენილი მერა ბატონო. მე იმ პერიოდში გამოვიარე მერაბი, შენ ჩამგვერდში იდეკი მერა ბატონო და დამიძახე შენ პირადად, სერგო მოდი აგერო საჭმელი მინდა გაჭამო, დამაჯინე სუბრაზე მაჭამე მასვი მერაბი. მერე ბოლოს ასე მოხდა შენი საქმე ჩემო მერაბი ბატონო, მიმიპატიჟე ოჯახში მერა ბატონო და მითხარი ასაცმელი თუ არა გაქვს ჩემო სერგოო მე მოგცემო. კიდო ის გაიხსენებდით? აი ასე რო ჩამოთვალო კიდო აბა თუ შეგი ასე რო ჩამოთვალო ბატონო მერაბი? კი. კიდე გავიხსენებ აგერ ნინოშვილის ბაზარს პატიმცემენ. გავიხსენებ ქალაქს, პატივმცემენ. ყველაზე მეტად რომელი უბანი გიყვარს ქუთაისში? სადაც ყველაზე მეტად გიხარია მისვლა. რომელი უბანი მიყვარს ყველაზე მეტად? ხო, ქუთაისში. რომელი უბანია? სტეგლოტარა და ნინოშვილის ბაზარი. მეტი არაფერი. ახლა მე მაინტერესებს ბატონო სერგო, ყველაზე მეტად ვინ გატკინა გული? აი დიდ გამოიხატება როგორ გიხსენია, როცა ყველაზე მეტად გულს ტკენე. გულს მტკენენ ჩემო მერაბი, გეტყვი. ყველაზე მეტად მატკინა ჩემო მერაბი ბატონო, ჩემო მერაბი ძმამ. რით გამოიხატება? რით გამოიხატება გეტყვი ახლა? მომიწამნა ნერვები ბატონო მერაბი. შენმა ძმამ? კი, საკუთარ ძმამ, ალიკა. სად არის ახლა? ახლა არის ისრაელში. ელაიმში. ე
ეს იმიტომ რომ ალბათ ისრაელში წავიდა და შენ აქ მარტო დაგტოვა რა? მარტო დამტოვა, ჩემ არა. არ გირეკავს, არ კითხულობ შენ ამბავს? არც ჩემ ამბავს კითხულობს. ჩემ ძმამერავი და არც ამეს. ფულს არ მიგზანის საერთოდ. მიტოვებული ყავარ ავარგანში ზაღლივით, ჩემ არა. სხვას კიდევ ის გაიხსენებდი, ვინც გული გატკინა? ვინც გული მატკინა? მეტმამ არავის. აა მეტმამ არავის არ უტკენია ჩემზე გული, ჩემო მერაბი. ხალხი ცუდად ხომ არ გეკცევა ქალაქში? ხალხი არა. ყველას უყვარვარ. ეხლა რა მაინტერესებს, ეგო? აი თუ გიცდია რომ გემუშავა, თუ გაქვს სურვილი აი რომ იმუშავო? სურვილი მაქვს, ჩემო მერაბი ბატონო. კეთყვი ახლავე აგიხს. არ მომუშავებენ. რატო არ გამუშავებენ? რატო და ახლავე კეთყვი ნერავი? ამანტყობი ბიჭიროვან ნერვებიდან. ნუ ახლა მე როგორც ვიცი, შენ არავის არ ერთში და არავის ცუც არ უკეთებ, ხო? ახლა არავის, არავის, ძმო. აბა რატო არ გამუშავებენ? მაგის გამო რომ უბრალოდ ნერვები გაქვს სუსტი, ხო? ნერვები მაქვს, ბიჭო, სუსტი კი არა, ცეროზი მჭირს. ნერვებს და ამის გამო არ მომუშავებენ. აი ვინმესთან თუ ქონია ჩხუბი ან კამათი? ჩხუბი ან კამათი? არავისთან. ჩემ სიცოცხლეში მერაბი. მუშაობის სურვილი გაქვს? სურვილი მაქვს მუშაობის. ახლა რა მინდა რომ ვკითხო? რაც მინდა იგი მკითხე მერაბი. მიანერა ვარ. შეყვარებული თუ ყოფილ ხარ ოდის? თალის? ხო, შეყვარებული აი. არასოდეს. არავინ არ ყვარები, არასოდეს. კი მყვარებია მერაბი, მაგრამ არ მომყვებიან. არ მოყვა. ხო, გაიხსენა, ვინ გიყვარდა ყველაზე მეტად, ყველაზე მეტად ქალი? რომელი? ხო, რომელი ქალი გიყვარდა? გოგო იყო, ახალგაზრდა ერქვა ნათელა. ეს იყოს რატომ ამბობ? ხო, გარდაიცვალა? კი არ გარდაიცვალა, მიმატოვა. ხა. ხო მაგ გაიხსენებ რომ სასიამოვნო წუთებს ან რამ დღეს ისეც ნათლასთან ერთად რო გაკავშირებ. რომ აკავშირებ და სიყვარული მაკავშირებ და მაგრამ იმატოვა. მოსკოვში წაიყვანა მის დამა აჭამა ასვა და ფეხი მოურჩინა. მე მახსოვს იყო ერთი კიდო ასეთი გოგო ანჟელა ხო ეს ანჟელა რუსის ტიპის გოგო. ხო, საწავიდა ეს უაღარჩანს ქალაქში. საწავიდა უაღარჩანს მერაბი. არ გეწყინეს ბატონო მერაბი და მარი ყავს და მე ადრე მეუნებოდა მაგი მაჟანა. მიტოვებული ვარო თმარის ხელშიო, მარა მე უთხარი რატო მიგადავათქო და რატო და ვიჩხუბეო. ჩხუბი მომივიდა თმართან და მივაყარე მიწაო. წავიდა მის ხმართან, მე რა შოურიგ და მერაბი. ისე რამდენი ხანი შენთან იყო რა? რამდენი ხანი ჩემთან იყო ოჯახში, ხო? ერთად ცხოვრობდით, ხო? ერთად ცხოვრობდით. ერთად სიამონობდით. აი, ხო შეყვარებია. ბოლოს შემიყვარდა მერაბატონო, მარა რა ვქნა ყოლი აქ, მარა ჩემო მერაბატონო. სექსუალური ურთიერთობა ქონდა თეთმანეთსა? სექსუალური ურთიერთობა კი. ბევრჯერ მერაბი. კარგი გოგო იყო? უმაღლესი. ლოგინში მოგწონდათ არა? თუ ლოგინში მომწონდა, კაროჩი, ა. აი, ნაავდი, ვიმაშობოდი, შვილი უკეთებდი და რა ვიცი, ამაირე ნამეს უკეთებდი რა. ესე იგი შვილი ყავდა. ყავდა ჩემ ხელში. შენ ხელში ყავდა რა, ხო? ყავდა, გოგო ყავდა, მაგრამ მე შალა მოცელი მერე. ქუთაისში. შენ ქალაქში ბატონო თუ დაასახელებ ისეთ ადამიანს რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს? რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს? ლალი მონიავა. ცხოვრობს თბილისის ქუჩაზე ნომერ 13-ში. იჩა გაყვარა თქალი ამ ადამიანმა? ამ გოგომ რით შემაყვარა თავი? რითა გოდის შენთან ჩემო მერა ბატონო? მიყვარდა. სექსუალური კავშირი ჰქონდა და ამით შევიყვარე. და ეს ადამიანი გიყვარდა ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად საქართველოში ბატონო მერაბი.
ბატონო სეგო, თქვენ ახათ ებრაელი არა? მე როგორც ვიცი. ებრაელი, კი ბატონო მე. ისრაელში წასვლაზე ხომ არ გიფიქრიათ, როდის? ისრაელში წასვლაზე? ვიფიქრე, მე რავი, მაგრამ ვილზა არ ამაკ. არ გაძლევენ? კი არ მაძლევენ, ჩემ ძმას არ გაუკეთებია ვილზა. ისე გულიდასვლით გინდა წასვლა? გულიდასვლით. ქუთაისი მოგენატრება, როგორ წარმოგიდგენია? როი ხანები ხო? ხო. კი, მე მენატრება. მაინც ჩემ ძმას სამი მინდა რომ მივიდე, მერაბი და პატევიცეს. ბატონო სეგო, ყველაზე მეტად რომელი საჭმელი გიყვარს? ყველაზე მეტად? თვითონ ბატონო. გეთყვი ახლა. სოუზი, ჩაშუშული და ოსტრი. რომელ სასადილოში გიყვარს ჭამა? მოედანზე სასადილო როა. სასადილო ვირო. კარგად მიქცევიან ხომ იქ? ტკბილად მიქცევიან. კი, ძმა მომერა. სასმელი რომელი გიყვართ? სასმელი ახლა თუ იქნება სპირტი არ დავლევ. თუ იქნება ღვინო დავლევ. მე მახსოვს რომ თქვენ ერთი პერიოდი სავატყობოში იყავით, თუ ჭორები დაგიყარეს, იგიც მახსოვს რომ სერგო მოკვდავ ასე თქოს. ჭორები დამიყარეს. ვიყავი მადაწესებულობაში. დაქვიოდა მადაწესებულობა, სხვა არ გახსოვს. რაქვიოდა? ხო. კე მახსოვს. გეთყვი ახლა ვერ რაქვიოდა. კლინიკური. კლინიკური. კი. და იქ დაგაწვინეს? ხო, მე-4 სართულზე და ექიმ ამითხრა ვერ მოგირჩენ იმასო, ნერვებსო, მაგი არ მორჩებაო ცენოზი როგორ ხო, ბატონო მერა. ბავშვობიდან ხوارაფეს გაიხსენებდი, როგორი ბავშვობა ქონდა? ბავშვობა მქონდა ჩამომერები ანგელოსი. მაინტერესებს, ხوارაფეს გაიხსენებდი, ისეც რომელიც აი სიზმარში ნახულობ, თუ ნახულობ, თუ გახსენდება ბავშვობა? ბავშვობა მახსენდება მერავი. დამსძმებია ერთი გვირისინა დედაჩემი ცხონებული მერავი. როგორ გესიზმა? როგორ? წაგიყვანო სულ ასე მეუნებოდა. თუ როდისმე გიფიქრია რომ აი ნორმალურად როიცხოვრო? მიფიქრია. რას გააკეთებდი მაგისთვის? ნორმალურად ვიცხოვრო? აი დაუშვათ ვინმე შენი პატრონობა აიღო. კი, მერე. წაგიყვანა. კი. დაგბანა, გაჭამა, ლოგინი, გამუშავა. აი თუ დაუჯერებ მას შემდეგ, ან ხო გექნება რამე პრობლემა? თუ წარმოგიდგენე ასეთი ცხოვრება? პრობლემა არ მიქნება, დაუჯერებ. ეგ არის და ეგ. იფიქრი ასეთ ცხოვრებაზე? კი, მე რა ბატონო. თუ გიფიქრია და კიდევ ასე მეტი მაქვს. გიჩვენია მასე ცხოვრო თუ როგორც ახლა ცხოვრო? არა, მერჩავნია მასე ცხოვრო. უბრალოდ შენ ამისთვის არავინ არ გეხმარება, ხო? არავინ, უბრალოდ. ეხლა მაინტერესებს ცოტა ხეულ ნოტაზე რო გადავიდეთ, სხვა გაიხსენებდი, აი იმას, ხიარულს, შენ ცხოვრებიდან. შენ ცხოვრებიდან არაფერს. ხიარული აფერი არ გახსენდება? ხიარული? იმახსენდება, მაგრამ არ მინდა რო გეხსენე. რატო? არ მევასება. მერე ტირილიცა მე მერე. ჩამომერა ბატონო. ერთი ჩემი თხოვნით თუ შეიძლება ერთი მაინც სამი ხიარული გაიხსენო შენ ცხოვრებით. ჩემ ცხოვრებიდან ხიარული? თუ არ შემიძლია მერე. თუნდაც ტირილი მოგერიოს. მე მაპატია, მაგრამ რაღაცაერად მინდა რომ გაგამხიარულო. აი რაღაც აი ასეთი დღე თუ ქონია როდის? კი. იქცენიოდი და ბედნიერი დღე მქონია. როდის იყო ეს დღე? აი ეგ მაინტერესებდა რომ. როდის იყო ეს დღე? ეს დღე იყო 2-თვის მერე. რა მოხდა იმ დღეს ასეთი? აი მე თუ შეიძლება მეც რომ მომიყვა. მოგიყვები ბატონო მერე. 2-თვის მერე ვიყავი მე რესტორანში. ბევრჩმამ შემიყვანა საჭმელი ვაჭამა. რომელ რესტორანში? რომელ რესტორანში? ახლავე გეტყვი. ბჟოლებისკენ რომ მიდიხარ? მერე?
საჭმელი მაჭამა მერაბი, მერე წამიყვანა სახში, დასაცმელები ჩამაცვა, მაჭამა მასვა და მითხრა ბებურიჩმამ, რომ თავისუფალი ხარ ივანო სერგო ბატონო და იყავიო ჯამთელათო და მიხედე შენ თავს. ეგი იყო და ეგი. რაზე გერევა ცნობები? ახლავე გეტყვი. გეტყვი მაღასაც. ჩემო მერავა ბატონო, რაზე მერავა და მარტო რო ვარ? რომა ცხოვრობ ყველას ვეცოდები უყვარვარ. მარტო რო ვარ, სიკვდილზე ვფიქრობ მერავი. ამაზე მერავა ცემლები. მერე კიდე მე ვფიქრობ კიდე ჩემ ცხოვრებას მერავი. თუ გამოსტორდა ვინმე ხალხი ჩემო მერავი, მამუშავებენ. ბატონო სერგო. თვითონ ბატონ. აი რას უსურვებდი? ქუთაისელ მაცხოვრებლებს იმ ქალაქში რომელშიდაც შენ ცხოვრობ. კი ბატონ. თელ საქართველოს რას უსურვებდი შენ დღესდღეობით? ახლა მეკითხე მერაბ ბატონო. დღესდღეობით მე უსურულებ ჩემ ტკბილ ადამიანებს ჯამთელად იყოს ეცხოვრება, გამოსტორებული იყოს ჩემო ბატონ მერაბი და ხალხს კიდე იმას უსურულებდი რომ მე პატივიცა. ლუბოი უბნიდა, ჩემო მერაბ ბატონო. მეტი რა ვთქვა, გამოსტორებული იყოს ცხოვრება და დაყენებული იყოს ცხოვრება ტკბილ გზაზე და ტკბილ ბედნიერ იმაზე ცხოვრებაზე.